თაკო, მოკლედ დაგვახვედრე, ხო ესე განშლებიდანაც. რაც რაც ყველაზე მეტად მომწონს და მოწია, ეგენი გავამზადე. ყველაფერი რაც ყველაზე ძალიან მეტად მომწონს. მოდი დავიწყოთ. ავი შარმებზე. ავი შარმებზე მეწდები. შარვანი მაქვს, ნუ ეს ყველაზე მეტად მომწონს. ეს მეც რა კასტინგებზე იქ, იმიტომ რომ ითქოსო შავი სადა კაბაი მოდკეცილი იყო და ნუ სუ ამით დავწერდი კასტინგებზე. ანუ ეს არის კაბა, რომელიც ეცვა თაკოს კასტინგებზე და ამ აი ამ კაბით გახდა ის რაც არის ახლა მოდით ბიზნესში. გიგიშდები ამ მაიკაზე და იქ ძალიან მოწონდათ, იმიტომ რომ თებიის თეონას ფრთებია და ნუ ყველა შევდარეს თებიანი მაისი. ნუ ჯოს კაბა არის, უცნობი ბრენდია. ვეწეული საერთოდ არ მიყვარს, მაგრამ ანუ ეს ისე მომეწონა იტალიაში, მიყავით მედანი მილანში, სამ ფეშენ ვიკის პერიოდია და სუაციოთ რაღაც ეს ბეწვერ მოდელებსაც, ნუ ჩემ სტილში არ ჯდება, მაგრამ მაინც გავისწრე და ის არის ჯინსები. ხო და თან გადამირო ჰარპერს ბაზარის ფოტოგრაფმა და დაიდო საუკეთესო ლუქებში. აი ეს ამ კაბაზე უნდა ვთქვა, ესეთი პეტერა კაბუკა, რომელიც თაკოს ეცვა ბესარიონის ჩვენების შემდეგ after party-ზე, ასე ვქო. აბა, ფეხსაცმელები ძირითადად სპორტული კასტინგზე რა სახოა ეს ხო ეს ფეხსაცმელი. Ну да, ძალიან მიყვარს ეს ვიკონსის ფეხსაცმელები. ძალიან მოდაშია, ხო, ძალიან მაღალ ყელიანი, თან სპორტული და თან გუფორდი. ისე გე სპორტული ფეხსაცმელები გაქვს ყველაზე მეტი, ხო, რასაც ხედავ. აი ეს ძალიან მაღალ ჯაჭვებიანი, მაღალ ყელიანი. ეს გავსი ერთს და იგი. მაგას მიშოდესვა. თასმებით, ელვებით, ხო? ეს რაღაც გარმანი. შოუს შემდეგ და აქ არის მისი ხელმოწერა ჯოჯო არმანი. ხედავ აქ სამაჯურს, ესეც ქართული ბრენდია და მე მგონი ძალიან საამაყოა ეს ქართული ბრენდი სამაჯური ეშვისგან. ეს არის შენი საყვარელი ციგნი? Ну ეს არის რაც ბოლოს წავიკითხე და რაც მომეწონა, ну ყველაზე მეტად მომეწონა შაგრენის ტყავი ბალზაკის და კითხავს ინგლისურად, მაგრამ ეგ არის ბალზაკ და ძალიან იყოს ერნესტ ჰემინგვეის ფიესტა. წარმატებებს გისურვებ. მთელი გული და სულით მიყვარხარ და სტუდიაში შევხვდებით. ხედავთ. ესე იგი, ეს ბავშვი მე ესაც კითხულობს. ყველაფერს კითხულობს, ბევრი წიგნები ქონდა ქართულ ავტორებსაც კითხულობს, ჯინსების თაობარი ჩემი საყვარელი, ორიგინალში კითხულობს. გამოცდებსაც აბარებს, მოდელიც არის რაკნას მეტი, მაგრამ აი წარმოიდგინე, ხო, აი ესე იგი, არ ღვევს ეს ბავშვი სტერეოტიპებს, ანგრევს და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ მომავალ წელს ამთავრებს სკოლას და ნუ ძალიან გაძლიერებულად მეცადინეობს. სხვაგან აქვს ერთი ალბათ დრო, სხვა რეჟიმი აქვს მას სხვანაირი რაღაცა. ხო და როგორ გაძლიერებულად მეცადინეობს, იცი რომ თან მასშტაბებელს მე მისას ერთს ვიცნობ კარგად ბიოლოგიისას და თან ხა არც ისეთი ის არ არის, ხო, ისეთი საკუთარი. მათევისაგანი არა, ნამდვილად. არის გაოგნებული, რომ ეს ბავშვი არის აი საოცრად ნიჭიერიო და ესეთი თანხwebdriver, რა ვიცი, ხშირად არის სილამაზისა ნიჭისა და გონებისა. მე ვიცნობ თავის ოჯახს, დიდი ბაბუიდან დაწყებული, ყველა ასეთი ნიჭიერი და ყველა ასეთი ჭკვიანი და გონებისაში აქვს ბავშვი. ხელ ოჯახს, მაგრამ მე გონები მასშტაბებელი რას იტყვის, ეგ სხვა რამეა მაინც. აი მე კიდე სხვა რამეზე მინდოდა აქცენტი გამეკეთებინა, რომ ბავშვი, როდესაც ასეთი პატარა არის, უკვე ამდენი ჟურნალის ყდაზე, ამდენ ჩვენებაზე მიდის, გამოდის, დაფრინ ეს მუდმივად სადღაც არის. კონერა ცოტა მატრაკვეცა უნდა იყოს და არა, ხო? არა, უბრალოდ როგორ ახერხებს ამ ყველაფერს ერთად, დაშნომას წაკითხოს, მეცადინეობას, ბიოლოგიაში მომზადებას. ეს არის ჩემი ძალიან. მე რა შევესწარი, ცი ერთ და მოუყვე აუცილებლად სახში რომ ვიყავი მათთან გადასაღებად. სხედან თაკო და ნინო რაღაც სანამ რაღაცებს იყო. ნინო მისი დედა არის მაყურებელი. დედანი, ხო, უკვე მე მგონია რომ უკვე ვისაც ყველა მიცის, ხო, ნინო ცკიტიშვილი და ნინო ეუბნება რომ ანუ რაღაცა ძალიან კარგი ერთი წინადადება აქვს თაკოს, ხა ესპანეთში ძალიან ცნობილი ბრენდი ეპატიჟება და უნდა გადაიღონ და იქ უნდა წახვიდეს სამი დღით და თაკონება რომ არა დედა მე იქ ვერ წავალ, იმიტომ რომ მე რაღაც გამოცდა მაქვს რაღაც ხანშიო და უნდა მოემზადო, თორე ვერ ჩავაბარებო და ეს იყო იცი როგორი კამათი იყო აქ ამ თემაზე რომ რამდენჯერ უნდა თქვა ეს თაკო უარი და რა ვქნა როცა გამოცდები მაქვს უნდა ვიმეცადინო, მე არ მეგულება მართლა სერიოზულად ვამბობ საქართველოში 16 წლის
გოგო, ვინმე სხვა, რომელსაც აი ესე ჩვენებებში მიუღია მონაწილეობა, ხო, ანუ ესეთი წარმატება აქვს წინ და ის ამბობს, რომ იცი რა, მე იქ ხა ვერ წავალ, იმიტომ რომ მე აქ თბილისში სკოლაში რაღაც გამოცდა მაქვს და ის კარგად უნდა თავად გაგცეს პასუხი, როგორ ახერხებს 16 წლის გოგონა აი ესე თავბრუ დამხვევი კარიერის შედეგად არ ჩავარდეს აი ფორიაში და ნახე არიყოს დაისახეორია. შემოდი შეიძლება დაკო. Ojak tako. Gamardjoba saparevo. Ulamazdes. Imedia getsno gesmoda rashtevaobit chenze, gaket gadidet. Randomjer shemovida chventa studiash da qovultvis vermalav chems aktovanebas mis garegnobasan dakavchirebi da akhvarasats vismedi uko sheni ganatlebi dakhvala. Kargat pirlo rikshi migots aekos davadebis dges. Raime madloba chemo. Nakhe rogor gamoitsvala da chvel formash chadga shen tu isqeda. O abo sportulebit khuar davxtebodi amkhela filharmonia models. Tako. Tako. Тако, родиш чамоходи, диди хнит хар чамосули. Чамоведи, тамс да მეორე დილით წავედი უკვე მასწავლებლად. შეუდექი იმ ბიოლოგიაზე. აი, მივედი უკვე მასწავლებლად. 4 საგანში ვემზადები, იმიტომ რომ საატესტატო გამოცდებია მაგ 4 საგანში და 2-2 გაკვეთილი მაქვს ყოველ დღე. ყოვლ დღე? სკოლაში ისეულს ვერ ასწრებ, თუ სკოლაში არ დავდი. არ დავდი. ოღონდ ეხლა თქვას, რომელი საგნები აქვს ჩასაბარებელი, იმიტომ რომ პირველი 4-ული უფრო რთულია, ბიოლოგია. ბიოლოგია, ფიზიკა, ქიმია და გეოგრაფია. შეხედეთ, ეს უნდა ჩააბაროს უკვე. მე რომელი გიჭირს ყველაზე ძალიან? ფიზიკა. Ну, а я аршеде чем тавши та рака. Арджи, ам джера шет. Макра майнц мецадинео. Ну, раткомнда, ну, рагац донинде унда. Ставаро, гадавохо свари май. Мне моуқеви, ро вис конат, рагаца камати конат чен да нинос. Имис шесахеб, ро барселонаш цахвиди, ар цахвиди, раши га гамоцда эсе ро хелавда, ро гина ро ак иqo, ро кар. Ай ам 4 саганши ма гамоцда, убралод эмтхваода ивнисис დასაწყისში იყო ეს წასვლა და ივნისის 14-ში უკვე პირველი გამოსვლა და უარი თქვენ ის რა მაინტერესებს აი შეხელა გოგონა აი ხო ჩვენ მაგიდაზე გვაქვს რამდენიმე ჟურნალი ალბათ იმ ბევრისგან რომელშიც შენ ხარ შენი ფოტოები არის ამას გარდა გამოდიხარ ძალიან ცნობილ სახეებთან პოდიუმზე ფოტოსესიები ქებადიდება და აი ამ ყველაფრის ფონზე შენ მაინც ამბობ უარ შენთვის რა არის მთავარი მე მაგალითად ვიცი ბევრი გოგო ვინც უარს იტყოდა სწავლა განათლებაზე საქართველოში და ყველა უარს იტყოდა მაგას და საქართველოში ხო და შენ რატომღაც უარს ამბობ ხა წასვლაზე იმიტომ რომ ბიოლოგიაში ფიზიკაში ქიმიაში და რაში გეოგრაფიაში ხო გამოჩნდა რა არის შენთვის თავი ჩემთვის თავი ანუ დავამთავრე სკოლა და შემდეგ მივხედავ ამ ყველაფერს ნუ რა თქმა უნდა ორივესაც ერთად ან ჩემს კარიერას ჯერ მინდა რომ სკოლა დავამთავრე იმიტომ რომ ნუ სკოლა დაუმთავრებელი გოგო და წარმატებული მაინც ცოტა ისეთი გაუნათლებელი სკოლის მერე რა გინდა? Ну, ჯერ მინდა რომ ჩემ კარიერას მივხედე, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ხნიანი დრო არის ეს და როდესაც სამოდელო კარიერა ძალიან ხანმოკლეა. სწორი ხან. პატარაა ჯერ. მაინც მოკლე არის. უფრო დიდი გეგმები აქვს როგორც ხვდები სხვა რაღაცის ისე საქართველოსი წარმინე ჩაბარება, ამიტომ მინდა რომ ჯერ მივხედო ჩემ კარიერას, დავაგრო თანხა იმისთვის რომ შემდეგ უცხოეთში ვისწავლო. თანხა ალბათ შენ ისეთი კარგი გვარიანი ჰორნორარები გაქვს, მე არ გეკითხები რაოდენობას, მაგრამ ჩემთვის კი საკმაოდ. და რას უშვებ? ხო, სადაპირებ ჩაბარებას რომ ეს თანხა შეიძლება, ან თუნდაც ახლა რას უშვები ამ? მინდა რომ დავაგრო. რა საყვარელი ხარ? არ ხარჯავ ჯე? არ დაგეჭე. არ ხარჯავ, ნუ რამოდენიმეს გადავდებ ხოლმე, ნუ ჩემი თავისთვის ანსაცმელი და ანსა შემდეგ. ა შენ თავის პატრონი შე. ეს შენ თვითონ გაწერე, ესე რომ გადადო თუ. მე საინტერესოა კარგად რომ დააგროვებს რას ისამს. მოდი აგონიერი გოგოა. უკვე ბიუჯეტებში ჩადებ ამ განათლებაში ჩადებ ამ თანხას თუ აი რაღაცა სხვადასხვა რაღაცაებისთვის გამოიყენებ პირადი ფუფუნების ნივთებისთვის. თავიდან ფიქრობდი ნუ სახლის ყიდვას უცხოეთში და შემდეგ გაქირავებას. ან რაღაც სახლის ყიდვას უცხოეთში შეხედეს იგი რა პრაგმატულად მოაზროვნე ბავშვია. შემდეგ გაქირავებას, როცა თვითონ ჩავა, მე რიცხვი. უცხოეთი რომელი უცხოეთია? პარიში მინდოდა, მაგრამ მე გადავწყვიტე რომ სწავლას უფრო მოვახმარო. ნუ გააჩნია, რომ გააჩნია რამდენი დამიგროვდება. მოკლედ ჯერ გაქვს დრო იმისათვის, რომ ეს კაპიტალი დააგროვო და რაღაცა კონკრეტულ დროს მიხვდი, მაგრამ სადაბარებ ვინ გინდა? და რა პროფესია ერთშია უნდა? საბოლოოდ ზუსტად არ მაგ გადაწყვეტილი, იმიტომ რომ ყოველ წელს მეცვლება და ამიტომ ვფიქრობ, რომ ბიზნესი, ბიზნესი, ბიზნესვუმენი, რადგან ამას პროფესიას და ბიზნესს შეეხო, ხა ხელში მიჭირავს მე იტალიური სახლით. ჟურნალი ამიკა აქ შენზე ხო არის ჩადებული პირდაპირ სანიშნი ამიკა სადაც არის თაკოს ფოტოები
თავისი ინტერვიუთი უკვე და რა ასწერს ინტერვიუში აბეიტანო საროუნა ბიზნეს ვომან ვიქნებიო ბიზნეს ქალიო ესე იგი უკვე ანუ გადაწყვეტილი გაქასო ევროპულ ჟურნალებში ინტერვიუებში ამბობს რომ მე ვიქნები ბიზნეს ქალიო არის ბავში უკვე ნახე აზროვნები არა ძალიან სწორია იმიტომ რომ თავიდანვე თუ არი ფიქრი ამაზე მე ისე გადის წლები და დრო რომ გადამიშალე ალბათ მოხვედრილია აი ეს რაღაცა შენი ბეწვიანი ჟილეტი რომელზეც უყვებოდი სიუჟეტი ხო ეს თვითონ საიძე დადეს ა საიძე დადეს აქ რა არის მოდი ვანახო მაყურებელს ქონდა სპეციალურად ჩავედი გერმანიაში გადაღებისთვის აი აქ თაკო თან მომიყევი ხა როგორ გამოგიშვეს იქიდან არა ესე იქ აღარ არის სულ ეხლა დაფრინავს ეხლა უკვე როგორ ტოპ მოდელს ტოპ მოდელებს შეესაბამება ისეა დაურეკავენ გადაღებებს ფეშენიქია ჩავდივარ ორი კვირით ადრე ოდესაც გადაღებებია პირდაპირ ჩავა ორი დღით და ბრუნდები ეხლა ესე იყო რამდენიმე დღით არ მაინც გადაღებიდან ეხლა პრინციპში აკლიმატიზაცია ყველაფერი ერთად ცოტა მიჭერს მაგრამ ციგნები მეხმარება ციგნებს კი ფლუტით ფრინავს სხვანაირად დრო ძალიან გადის და ეს რა ეხლა დავინახე ფეხსაცმელი რომელიც ჩვენ სახლში გედოდა თქვი რომ კასტინგზე დაახლოებით კასტინგზე ითხოვენ შავკაბას და შავფეხსაცმელს კი რო გამოჩნდეს ფრენად მოდელი ანუ ყველა მოდელი ერთნაირად ჩაცმული მიდის კასტინგზე არა ნუ ზოგი ჩისებია ფერი და თქვა სიუეტი მოწეცილი ნუ ძირითადად შეხედოთ ერთფეროვანი ან ყოველ მოდელს მას თუ ეწეკურება გაშლილ შეკრულს არა ან ორივეს ნახულობა ანუ გაშლილ მიდიან მე მაკრევინებენ მე. ხო, ნუ ეს სტანდარტულად საქართველოს წესი არის. თაკო, ეხლა ვიცით შენ რა ჩვენებებზე გამოხვედი, არაერთხელ გავაჟღერებ ჩვენც და მე მგონი საერთოდ ყველა, მაგრამ თუ აი რაღაც ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი კარიერული ნაბიჯები აი სულ ბოლო პერიოდში, რაც ვთქვათ, არ ვიცით ჩვენ და არ გაგვიჟღერებია. აი რამე ძალიან მნიშვნელოვანი გადაღება. არმანის დაბადების დღეზე იყო. არმანის დაბადების დღეზე არის. ასე აპარაკობ, მოწვილად მომიტევი. არმანის საუბი ლეო ჩვენება იყო 40 წლის და გამოიტანა 140 კაბა რომელიც შეუქმნია ჰოთკუზურისთვის. კი, ერთ-ერთი მეცვა და სხვათაშორის ამ ჩვენებაზე ესწრებოდა ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი, მათ შორის ლეონარდო დიკაპრიო. აჰა, ესე გაიგე. ნახე, რაცაშია საქმე. გაიცანი. ეს პირადად არ გავიცანი, მაგრამ როდესაც გამოვდიოდი, გარეთ უკვე მორჩა ჩვენება და ცოტა ბოლოსკენ გამოვედი და თავის თაცოსთან ერთად იდგა ზუსტად ძალიან კარგად მახსოვს და ისე ამოიხედა და მე შეხედე და გამოვიდა კი ამოიხედა გავუცინე და წამოვედი და უკარო მივიხედე მომყვებოდა და ნუ ის აფტერპარტიზე წავიდა და მე სახლში ვარ წაბოლოდი რატო ხოდი აფტერპარტიზე ნუ მაინც კი ადამიანებისთვის დიკაპრიოს გარეგნობის მამაკაცები მოგწონს ბიჭები ეხლა მითხარი ჩუმად სანამ დედა შენს არესმის მე როგორი გარეგნობის ბიჭები მოგწონს უფრო ქერათმიანი ან ქერათმიანი უნდა იყოს, ან მწვანე თვალები უნდა ქონდეს. აა, ორივე ერთად დანარჩენებს შანსი არ აქვს. მე არ მგონია დიდად ბევრ ქერათსა შანსი ქონდეთ, მაგრამ არა, თავარია. ისედაც რაძნელია და კიდეთ ქერათმები. არა, ხო, ნუ აი. და თან მწვანე თვალები. თან ჭკვიანიც უნდა იყოს, იმიტომ რომ ასე გოგოს. შანსიანი და განათლებული. მოგწონს ვინმე ისე? არა, ენჯე არა. როდისღა? როცა არ მაგდა ჩემი აზრით ხელშემიშლის თან ქართველი ბიჭები განსხვავებულები არიან არ სხვანაირი მენტალიტეტი აქვს და მოდელობას ვერ აღიქვა მე როგორც კარიერას და განსაკუთრებით ამიტომ არ გვინდა ქართველი ბიჭია ხო დავიდანი ამბობდა რომ იგიოდა ჰონგ-კონგში ვიცი მე ნინოსაც ეუბნებოდა ტუტუტუ მაგრამ მე რო დაინახა ვერსაჩის ბაკაზე თავიშვილი ესე პოპულარული და კითხეთ გაიპარა ნინო გაუშვა თავის დროზე ნინო მაცხო რაღაც სხვა საფეხურზე გადაინაცვლა როცა გათხოვდა ხო ასე იყო არა ნინო გამოდიოდა რო გათხოვდა მაგის მე შვილებს საქართველოს შორს არ უშვებ კარგი ნინო იყოს იქ ცოტა ხანი დავასვენოთ საუბრობთ არაჩორმებრ გოგონაზე რომელსაც არ უნდა ქართველი ბიჭი იმიტომ რომ ის არ მიიღებს ამას ნორმალურად მაგრამ ჯერ არ მინდა ჯერ არ მინდა ჯერ ჯობია არ მაგის ფათებზე იარო ხო? დიკაპრიო გაიცნობს მე მოა. მე რომ ქერა ციფერთვალება, მწვანთვალება ბიჭი ვიყო, არაჩულებრი გოგონა. პარიში მალე სახლი ექნება, სულ მომავალს ალბათ. დარწმუნებული ვარ. ბიზნეს ლეიდი გახდება და უფრო მეტი იქნება. ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია და მისი კარიერა არ იქნება ხალხმო. პოპულარული ცნობილი მთელ სოფლიოში და უკვე არის. აუ უკვე არის ნამდვილად. და რაც თავად ყველაზე ჭკვიანი. ასე რომ ძალიან ჭკვიანი. ჯობს რომ ასეთმა ბიჭებმა დაიწყონ წიგნის კითხვა. მაგრამ მოიცახე კიდე ერთი სურპრიზია ეს. ნუ ჯერჯერობით მე ვთვლი რომ
სუ ორ წელიწადში უფრო გრანდიოზულ სიურპრიზად გადაიქცევა ეს ყველაფერი. ადამიანი ვიქტორია სიკრეტის ფლობელი, ასე ვთქვათ. წარმოიგინე, რომელსაც თავის ინსტაგრამში ყავს ალბათ ძალიან ცოტა ადამიანი, თაკო აღმოაჩინა, რომ მან ის დააფოლოვერა. თაკო მიწერა მადლობა. ანუ ვიქტორია სიკრეტის ფლობელი აეკიდა თაკოს ინსტაგრამში, გახდა მისი თაყვანისმცემელი, ესე ვთქვა. თაკო მადლობა მიწერა ინსტაგრამის მესენჯერში, რაზეც პასუხმა არ დააყოვნა. ამის შემდეგ თაკო არის 16 წლის და 18 წლამდე ამერიკაში, ხო? თაკო არ შეიძლება საცურაო კოსტუმების რეკლამირება, ხო? შეიძლება ძალიან მომეწონა ეს კანონი, იცი, 18 წლამდე რო არ შეიძლება რო ადამიანი უნდა იყოს სრულწლოვანი. მე მითხარი მოვკვირდი. ხო და ველოდებით ახლა როდის გახდება 18 წელს რო იმ ერთ მესიჯს მოყვეს შემდეგი მესიჯები. და ეს შემოგთავაზო უკვე დაველოდებით 18 წლის რო გახდებიო? თვითონ ედრაზე კმა არა, არის ესე რა სოფია ნეფიტო, რომელიც არის კასტინგ დირექტორი და ბევრი ბრენდის კასტინგ დირექტორი ერთ-ერთზე გამოვედი, ანტონიო ბერარძე და კულისებში მითხარ ან მოვეწონე შოუც სამახურიან და მითხარ რომ ორ წელიწადში გელოდებით კასტინგზეო და მე დავდა ხამა ქართელი ბიჭი ყოველ დღე ისტოიანა ვიძი დიკაპრიო ვიძი ყველა ქართელი ბიჭი არ არის ესეთი ხა ერთიანად მუ გადავარეთ ქართულ ბიჭებს ბოდიში მოვითხოვია ერთი კითხვა მაქვს კარგი გარეგნობა რომ გქოს ეს ყველონ ძალიან კარგად ვიცით ხედავთ მაგრამ ფაქტია რომ აი ამდენი დიზაინერის სახე ხარ ამდენ ადამიანთან პოდიუმზე გამოდიხარ ამას როგორ ახერხებ მარტო გარეგნობით ვერ ახერხებ ალბათ რაღაცა ხასიათისთვისება გქოს ესეთი რითი იზიდა მაგალითად. ანუ ძალიან ადვილად შევდივარ კონტაქტში და სუ ვიღიმი და რაღაცებს ვეკითხები და ვუყვები ჩემს შესახებ უფრო ბევრს და ამახსოვრდები. არა, ამახსოვრდები ერთია და ეხლა აკეთებს რომ დაამახსოვრო. ეკო, ერთია რომ ამახსოვრო, კი, მესმის ძალიან რაღაცა მოგძალებულად ძის, ეხლა ვიყვება ვიქტორია სიკრეტის მფლობელზე რა ორ წელიწადში, მაგრამ ფოტოზე დგას აბსოლუტურად სხვა ადამიანი, რომელიც არ ვიცი, არ თამაშობს ალბათ ეს გაქვს შიგნით. ესე გაქვს კი. ხო. ნუ ორივეს გამომუშავა დედამ. თან იცის ეხა იმიტოა კარგი მოდელი პირველ რიგში ამ კასტინგებზე ეს რას აქცევენ ყურა დღეს. იმიტოა კარგი მოდელი რა ქეს ეს ის, მაგრამ შეუძლია აბსოლუტური ტრანსფორმაცია და გარდასახვა და იყოს ზუსტად მოერგოს იმ იმიჯს, რასაც თქვათ დამკვეთი ამ შემთხვევაში. ანუ ურთიერთობისთვის ჭირდება ის რაც არის, მაგრამ იქ არის საქმე და იქ ხდება სხვანაირი. ეს ისწავლე, არ ამგონია ეს გესწავლა, ეს ალბათ თან დაყოლილია. ეს მაქსო. ხო, და თალებში შეხედე როგორი ეს მაკუნი მიყავს იგი. ეხა მე დეიდას მითხარი ევროპიდან რა ჩამომიტანე აგერ რომ ვზივარ თბილისში და არ ვიცი რა ხდება იქ. Facebook-იც არა მაქვს ტრენდები, მიმართულებები, ახალი რაღაცები, თმა როგორ გავიკეთო ფეხზე რა ჩავიცვა აქ რომ ვარჯიშობ როგორ გამოვიდე. ანუ რა რაღაც ისეთი რა ჩვენ არ ვიცით როგორ ზღვაშია თუ როგორ თქვა ღუნჩი. არ ან ზუსტად არ ვიცი. მე მაინც არ მივდო ხოლმე, ყოველთვის ვცდილობ რომ მე რაც მომწონს ისე ჩავიცვა. აი ეს მაგალითად ტრენდია რა ჩვენ გაცვია, როგორც ვიცი თუ ვწდები. კი, ცალბეთ. კი, არის ტრენდულად აცვია ხა ამ შემთხვევაში. მაგრამ აი ჩვეულებრივი პერანგი აცვია თავის ჯილეთი რაღაცა. როგორ ხასიათებს იქნები რა მომეწონება იმის მიხედვით. ეგ უკვე რა არის? მოდა ეგეთი რაღაცა შინაგანა თუ გემოვნება გაქვს, ძალაუნებურად მიყვები. არ ძალაუნებურად არა, ჩვენ სიუჟეტში ნახე რომ მან იყიდა ის რაც მას ძალიან არ მოსწონს და მაინც ეცვა. და შემდეგ მოხდა უკვე ბეწვის ჟილეც გული. აი ეს ერთი ბეწვი არ მიყვარს, არ არის ნატურალური და ეს მომეწონაო, ეგ თქვა ფერადია. ნატურალური არ არის ნატურალური, მაშინ იყოს. თვითონ მომეწონა. ძირითადად არ მომწონს ხოლმე ბეწვეული, მაგრამ აი რო დავინახე. ხო და ეს არ არის ნატურალური და ფერადი რაღაც ისეთია. ხო, ეს არის ახალი, იმიტომ რომ ხშირად მინახავს ფოტოებზე აცვიათ ძალიან ცნობილ ადამიანებს ზაფხულის რაღაც თხელ კაბაზე, ესეთი უკვე აგერ მისაბაძი ყავთ, მოხდა ეს ძალიან ბევრ სხვა სხვა საიტზე და ეხლა უკვე მას მიბაძავენ ბევრი სხვა. რუსას ერთ მოჩილაძეს და იქიდან მიბაძა, ეთქო, ვახ. თაკო, ვიცით ეხლა რომ რაღაცა ის გააუქმე, უარი თქვი ერთ-ერთ შემოთავაზებაზე, თუმცა რაღაც სამომავლო გეგმა თუ გაქვს. გამოცდებს რომ ჩააბარებ, შემდეგ სად მივდივართ? ჩვენ დაგყვებით, ჩვენ სად დადიხარ, ყველგან ერთად დავდივართ. ამ მივდივარ პარიზში ისე, იმიტომ რომ იწყება მაღალი მოდის კვირეული, ოღონდ ზამთარი შემოდგომის წინაზე ვიყავი, გაზაფხული ზაფხულის და და ასევე ხაც მივდივარ ერთ კვირაში. გამოსდებს რომ ჩააბარებ. აა მანამდე. მანამდე წავა. Ну ამაზე უარს ვერ ვიტყოდი, არის, იმიტომ რომ არის Full and Berries კემპეინი. და მივდივარ ესპანეთში ორი დღით და შემდეგ ჩამოვდივარ და ჩააბარებ გამოცდებს.
და მე კიდე დაგეგმავ რამეს ახალსად მე მილანი პარიზი არ ზუსტად ვიცი კარგი გადაღება კარგი ჩვენება წინ გაქვს მაგარი გოგო ხარ ხარ და ვამაყობ შენით და წარმატებებს გისურვებ თაკო ეხა ჩვენ საჩუქრების გაცვლა გამოცვლა ვაწარმოოთ თაკო მოგვიტანე ჩვენი სოციალური პროექტისთვის ერთი ნივთი თავის გარდერობიდან შეარჩია მოდი ვნახოთ რა ეს არის ძალიან მომწონს რომ ეს ნივთი არის თინეიჯერული ისეთი როგორც თვითონ არის ძალიან ლამაზი ხალისა ინფორმალის ლელა ელოშვილის არის ხო? კი, ინფორმალი. ძალიან ლამაზი მაისურა. მე ასევე GPS-ის სახელით და ჩვენი სახელით მინდა გაჩუქო აი ესეთი აი აქტევს ესეთი ნიუქსის ზეთი, მრავალფუნქციური ზეთი, უილ პროდიჟიოზი, რომელიც არის ბზინავი, დამატენიანებელი, აღმდგენი, აუცილებლად გამოგადგება, იმიტომ რომ ცუდად არ პრიალებს და პირიქით კარგად პრიალებს და შენ ბევრი რაღაცეები თქვათ მაკიაჟი ასე შემდეგ ასე შემდეგ კანი რო არ გამოგიშვეს და ყოველთვის კონდეს ტონუში და ფორმაში ამისთვის და ზეთზე რომ მე ზეთ მეტი მოგივიდეს ხელზე ამიტომ მე შენ გადმოგცემ ეს სელპაკის ქაღალდებს რომელიც არის ჰიგიენური მრავალფუნქციური და აქ არის ასევე თეთრი საყვარელი სპილოზა შენ ესე კიდან გამოიყენე თითინახში ხშირად ხარ და შეგიძლია გაიყოლო ხოლმე ჩვენგანს აბსოლუტურად პირიქით შენ მადლობა ესეთი კარგი გოგო რომ ხარ და წარმატებებს გისურვებ და მოკლედ აბა შენიცი გვასახელე და გვასახელე